გამარჯობა. ჩვენ უნდა გავიცნოთ ღამურა და უნდა გავაკეთოთ წიგნი. რესტუსაც დაგვჭირდება უცლებლად ფერადი ფურცლები, წებო და მარკერი. პირველ რიგში რა ჭირდება წიგნს? პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ ყდა. უბრალოდ ფურცელს გავკეცავთ შუაზე და ჩვენ გვაქვს უკვე ყდა. ვაწერთ სათაურს, გაიცანი ღამურა. დაგვჭირდება უცლებლად ილუსტრირებული ნახატები თავისი ტექსტებით, რომლებსაც ასევე გამოვჭრეთ. ჩავაკრავთ ჩვენ წიგნში. ყდა უკვე გვაქვს, უნდა გავამზადოთ დანარჩენი გვერდებიც. იგივე პრინციპით, უბრალოდ გავკეცავთ თანაბრად და ავკინძავთ. შეგვიძლია დავაწებოთ წებოთი, ან უბრალოდ გავხრიტოთ და დავამაგროთ ფერადი ლენტით. ჩვენ უკვე გამზადებული გვაქვს აი ესე წიგნი, რომელშიდაც მოთავსებულია ილუსტრირებული ნახატები თავისი ტექსტებით. ეს ჩვენ გვაცნობს ღამურას. ბოლო ეტაპია ეს, რომ ვამაგრებთ ლენტს. აი ესე. ან ვაწებებთ წებოთი. გავკონწავთ ლამაზად. და ესეც ჩვენი წიგნი ღამურას შესახებ.